პრემიერის თავმჯდომარეობით მთავრობის პირველი სხდომა პროტესტის ფონზე გაიმართა. Აქციის მონაწილეთა ერთმა ჯგუფმა ადმინისტრაციის წინ კობახიძეს გავრილობის ღამე შეახსენა. Მთავრობისთვის ხმის მიწვდენას სცადეს ონკოპაციენტებმა, რომლებიც დაფინანსების გადახედვას ითხოვენ. ივანიშვილის ახალი პრემიერი ირწმუნება, რომ ხალხი მთავარი საზრუნავია. Რა გაიგო დღევანდელი სხდომიდან მოსახლეობამ? ბოლო დროის ყველაზე საგანგაშო მოვლენების სტიქია და მისი დამანგრეველი შედეგები პრემიერმა ახსენა, მაგრამ ჯერაც უცნობია, როდის იმუშავებს ქვეყანაში პრევენციის მექანიზმი, რასაც საზოგადოება წლებია ელოდება. ნიკა საჯაია დღევანდელი სხდომის დეტალებით. უდაოდ გამორჩეული იყო ირაკლი კობახიძის პირველი სამუშაო დღე პრემიერ-მინისტრის რანგში, ვინაიდან მთავრობის სხდომის პარალელურად ორი პარალელური საპროტესტო აქცია მიმდინარეობდა. შეკრებილი მოქალაქეები ფიქრობდნენ, რომ მთავრობამ საკუთარი ხედვები და მიზნები, რომელიც დღეს იგივე ირაკლი კობახიძემ გააჟღერა, კონკრეტული ქმედებებით უნდა გამოხატოს და ეს არ უნდა იყოს მხოლოდ წინასაარჩევნო დაპირება. თავის მხრივ, დღევანდელი მთავრობის სხდომიდან რამდენიმე მესიჯბოქსიც კი გახდა ცნობილი. აშკარა წინამორბედისგან განსხვავებით, რომ ირაკლი კობახიძემ შეიცვალა მიდგომები და ახლა იმ საკითხებზე სხვანაირად საუბრობს, რომელზე ხისტი პოზიციაც ჰქონდა თუნდაც ღარიბაშვილს. შედეგად მოქალაქეები და ხალხი არის მთავარი, რომელსაც როგორც ქართული ოცნების, ასე ვთქვათ, მოწინააღმდეგეები საუბრობენ, ეს იქნება მთავარი ხაზი ქართული ოცნების, რომ მათთვის თითქოს მთავარი იქნება საზოგადოება. Am შეძახილების ფონზე მოუწიათ მინისტრთა კაბინეტის თითქმის უცვლელ წევრებს მთავრობის ადმინისტრაციის შენობაში შესვლა. Ერთადერთი, ვინც დღეს ცენტრალური სამთავრობო შესასვლელით არის სარგებლა, ახლა დანიშნული პრემიერია. Პოლიციამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ სულხან საბა ორბელიანის ქუჩის მცირე მოედანი თავისუფალი ყოფილიყო და სამთავრობო ექსკორტის საპატიო მგზავრებს დისკომფორტი არც დღეს შექმნოდათ. Მე ამ ქვეყანაში მინდა ცხოვრება რა, მომავალი მინდა ამ ქვეყანაში და რუსების ხელში არ მექნება მომავალი. გავრილობი მით ჩამის, მე ვწავალ ქიბიზის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ჩვენ ყავს ძალიან ძლიერი სამთავრობო გუნდი. Premierul ministrul cabinetului თითქმის უცვლელი შემადგენლობის სიძლიერეში დარწმუნებულია და ახლა ამაში სხვის დარწმუნებასაც ცდილობს. Კორუფციასთან ბრძოლის შემდეგ კიდევ ერთი გზავნილი გამოიკვეთა. Არჩევნებამდე 8 თვით ადრე ამბობს, რომ მთავარი საზრუნავი ხალხია. Ერთ-ერთი აქტუალური საკითხია რესპუბლიკური სამართლების საკითხი და ამ შემთხვევაშიც გვჭირდება შესაბამის დარგის სპეციალისტებთან, ექიმებთან, სამართლების კოლექტივთან აქტიური კონსულტაციები იმისათვის, რომ საბოლოო ჯამში სათანადო გადაწყვეტილებები მივიღოთ. Ახალი პრემიერის განცხადების შემდეგ ექიმებმა მხოლოდ ისთქვეს, რომ სიტყვებს მაშინ დაიჯერებენ, თუ რეორგანიზაციის პროცესში შეწყდება და შეჩერდება შენობის დემონტაჟი. Გვაძლევს ჩვენ იმეც, რომ ნაჩქარევი ბრძანებულება და უსაბუთებელი ბრძანებულების მოქმედება შეჩერდება, ანულირდება და შემდგომში დაიწყება საქმიანი საუბარი. Როგორც ოპონენტმა ან კრიტიკულად განწყობილმა ადამიანმა დაგვისვას კითხვა კი, მაგრამ ხომ იმდინარეობს კონსულტაციები კლინიკაში ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან? Magazie pasuhi ari eseti, ki mimdinareobs konsultatsiebi, oms konsultatsiebi ekhva mkholod ert sakits. Adamianma aiqos kompensatsia da datovos klinika da daiketos klinika. Sva mimartulebit saubari ar mimdinareobs saministros khridan. Premier-ministrisgan danapirebis shesrulebas elodebian onkologiuri daavadebebis mkhone pirebi, romelta natsilmats dghevandelis khdomis paralelurat administratsiis shenobastan aktsia gamartes. Adamianebi, romlebits mdzimesens ebrzvian samkurnalot gamoqopil tankhaze limitis moxsnas da sajiro medikamentebze khelmisatsdomobas itkhoven. Დარწმუნებული ვარ, თითოეულ ჩვენ და შეხვედრია ან Facebook პოსტი, ან Facebook ვიდეო, ან მსგავსი განცხადება ტელევიზიით, რომ უამრავ ადამიანს სჭირდება დახმარება, შევაგროვოთ თანხა მათი სიცოცხლის გადარჩენისათვის. Გვინდა რომ ერთხელ ამუდამოდ მათი ეს ტანჯვა დასრულდეს და სახელმწიფომ თავისი დაპირება შეასრულოს. ბატონ პრემიერ ირაკლი კობახიძეს მიმართავთ წერილით, რომ შექმნას მისი მეთვალყურეობის ქვეშ სამუშაო ჯგუფი და ხმაროს ამ რიგი ხარვეზების გამოსწორებაში, რომელიც ჯანდაცვაში არის დღეს და ონკოპაციენტები აწყდებიან და უწევთ ამ რთული გზის გავლა კიდევ კიბოსთან ერთად. ექიმებისგან განსხვავებით პაციენტებისთვის დღეს არავის უპასუხია. მძიმესენი დაავადებულები ელოდებიან, როდის შეიცვლება ამ საკითხისადმი მთავრობის მიდგომა. იხსენებენ, როგორ დაზარალდნენ კობახიძის წინამორბედის მიერ პარტნიორებთან გაკეთებული განცხადებებით, როცა ღარიბაშვილმა ისინი საქართველოს ჯანდაცვის სიძლიერეში დარწმუნა და შედეგად სამკურნალო წასული მოქალაქეების დეპორტაციაც მიიღო. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლება გააკეთეს ძალიან ბევრი რამ, იმოქმედეს ძალიან სწრაფად.
Premieri Romelis Baghdatisa da acharis salgaul municipalitetebshi stikhis dros chatarebuli infrastrukturuli samushaobis tembit kmaqopilia arapes ambos prevencivuli mekanizmebis danergvasa da ganvitarebaze. Dghesve gamokveqnda akhalgazrda yurista asotsiatsiis ganxadeba da specialuri angarishi. Arasamtavrobo organizatsia khelisuflebas kidev ertkhel mouzodebs bunebrivi katastrofebis prevenciisa da martvis efektiani sistemis shepnas. Canonul sunt copilul realizabilistuis, șase am fost anul când debar normativul actabil mi-a rebuliat aris, magali tad regiune psara cu sabtrobis pasporti, dar șase am fost sunt rebuli rukebi, este sabtrobis pasporti, ca este un acan se zlobde, concretul municipal de ce ar se bu risc eps, dar mați reagirebis, asupra că se epsa risc și am țirebis gzeps, nu știu, ani aici, sunt sahamtri posara cu să climaticile bastan adaptații schema. ASEVE, mișnolovani strategiul documente birogoricaris, catastrofe, bisriski, șemțirebi strategia de samocumetul schema. Saia Miicinostrom, Sahem Tupau, trebuie ma unda upasuhon șechitrops. Turam Gamoicu ia raci, scuris da amjamat acearisa de Baghdatis municipal de tepsi, datri ale bulit tragediebi. Ratom Veruzunun, o Sahem Tupau, Adamianebis usaptroba. Șeidzlebo datuara Adamianurim sorpli stavidan arideba, visunda daekisros, pasuhisungebloba de raunda gakete samomalut, mzgausi saptrebis, tavidan asarideba. Am șechitrobis umraulesoba, dremde pasuh cauțemelia.